2022 წლის 24 თებერვლის შემდეგ მთლიანად შეიცვალა, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების არქიტექტურა ევროპაში. ჩვენ ვიცით, რომ ფინეთი, ასე ვთქვათ, 1955 წლის შემდეგ არც ნატოს წევრი იყო და პირიქით ეს ტერმინი არსებობს ფინლანდიზაცია, ხო? ჰქონდა ახლო ურთიერთობები საბჭოთა კავშირთან და ამავდროულად რჩებოდა დასავლური კაპიტალისტური სამყაროს წევრი. ხოლო შვედეთი ნეიტრალური იყო როგორც მეორე, თუ არ ვთქვი, ასევე პირველ მსოფლიო ომში და უნდა გვესმოდეთ რა ტექტონიკური მასშტაბის ცვლილებები მოხდა, როდესაც შვედეთმა გადაწყვიტა დაახლოებით 200-ლოვანი ნეიტრალური პოლიტიკის მიტოვება და ნატოში გაწევრიანება და ასევე ფინეთმა შეცვალა ის პოლიტიკა, რაც მას ჰქონდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გამოიწვია რუსეთის თავდასხმამ უკრაინაზე და იმ აგრესიამ, რაც რუსეთის ფედერაციამ განახორციელა უკრაინაზე და მოგეხსენებათ ფინეთს უზარმაზარი საზღვარი აქვს რუსეთთან და ფინეთის სახელმწიფო მიიჩნია რომ მას სჭირდებოდა მეტი უსაფრთხოება და მეტი დაცულობა. ნატოში გაწევრიანება ხდება კონსენსუსის პრინციპზე, ანუ ყველა ქვეყანა უნდა იყოს თანახმა და ყველა ქვეყნის პარლამენტში უნდა მოხდეს ამ სხვათ გაწევრიანების რატიფიცირება. რთული პროცედურა არ არის, თუ არსებობს პოლიტიკური ნება, თუ იმ ქვეყნის მთავრობები მზად არიან მიიღონ თქვათ შვედეთიც და ფინეთიც, პრობლემა არ იქნება. მოგეხსენებათ, ამერიკის სენატში საჭიროა 67 ხმა რატიფიცირებისთვის და მე მგონი ამ ხრივ პოლიტიკური კონსენსუსი არის რესპუბლიკელებსა და დემოკრატებს შორის. რაც შეეხება საქართველოს პერსპექტივას, ის ფაქტი, რომ ფინეთი და თქვათ შვედეთი მაპის გარეშე მიიღეს, ერთის ხრივ ჩვენთვის დამაიმედებელი უნდა იყოს, რომ როდესაც თუ და როდესაც იქნება პოლიტიკური ნება, საქართველოს შეიძლება გაწევრიანდეს მაპის გარეშე. ეს ჩვენთვის დამაიმედებელია. ამავდროულად ეს პოლიტიკური ნება როდის გამოჩნდება, რა თქმა უნდა, ხა მე მკითხავი არა ვარ და ნათელხილველი რომ ეს გიპასუხოთ. ცალსახა პასუხია, რომ ეს ომი და ამ ომის შედეგები მნიშვნელოვანწილად განაპირობებს თუ როგორი იქნება ნატოსა და საქართველოს ურთიერთობა. შესაბამისად ჩვენ უნდა ვიმედოვნოთ, რა თქმა უნდა, უკრაინა გაიმარჯვებს და ჩვენ უნდა ვიმედოვნოთ, რომ ვინაიდან ფინეთი და შვედეთი ასე სწრაფად მიიღეს ნატოში, თუ იქნება პოლიტიკური ნება და მზაობა, საქართველოს ასე ვთქვათ აპლიკაციის დაჩქარებაც შესაძლებელია. მადრიდის სამიტიდან ველი მხარდაჭერას კვლავ აღნიშნავს, რომ კარი ღია და ასევე რასაც ქვია ხელშესახებ მხარდაჭერა, ეს სამხედრო დახმარება, ეს იქნება თქვათ კიბერ უსაფრთხოება და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ვლადიმერ პუტინის განცხადება, რომ რუსეთს არანაირი პრობლემა მათთვის გასაკვირია, მაგრამ არანაირი პრობლემა არ აქვს, რომ შვედეთი და ფინეთი გაწევრიანდეს ნატოში, ვინაიდან ამ ქვეყნებთან რუსებს არ აქვს ასე ვთქვათ ტალებში პრეტენზიები. რუსეთისთვის პრობლემა იქნება, როგორც პუტინმა განაცხადა, არა ფინეთის ნატოში გაწევრიანება, არამედ ნატოს სამხედრო ინფრასტრუქტურის გათავსება ფინეთის ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, პუტინმაც და მედვედევმაც განაცხადეს, რომ იქნება შესაბამისი პასუხი. ამ პასუხის, ასე ვთქვათ, არქიტექტურაში შეიძლება განვიხილოთ რაკეტის გამოცდა, შეიძლება განვიხილოთ შემდგომ ეტაპზე ან ენერგეტიკული შანტაჟი, ან ვირტუალური კობინების ადგილმონაცვლეობა თვითონ რუსეთის ტერიტორიაზე ფინეთის საზღვართან მიახლოება. რაც შეეხება მზაობას ევროპის მხრიდან, ეს გამოიწვია რამდენიმე ფაქტორმა. პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ შვედეთსაც და ფინეთსაც იღებენ პოლიტიკური მაპის გარეშე და ამის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ ნუ პირველ რიგში რუსეთის აგრესია უკრაინაზე, მეორე ის არის, რომ საქართველოს და უკრაინისგან განსხვავებით ფინეთს არ აქვს არანაირი ტერიტორიული კონფლიქტი რუსეთთან და ასე ვთქვათ, ის გეოპოლიტიკური მუხრუჭები, რაც ვთქვათ, მოქმედებს უკრაინაზე და საქართველოსზე, არ მოქმედებს ფინეთზე და შვედეთზე და მესამე, რა თქმა უნდა, განსახილველია ასევე თურქეთის პოზიცია. Biz bunları neyine güveneceğiz? Ha, pazartesi günü Türkiye'ye geleceklermiş. Ya bizi ikna etmeye mi gelecekler? Kusura bakmasınlar. Yorulmasınlar. Her şeyden önce Türkiye'ye yaptırım uygulayanların bu süreç içerisinde bir güvenlik örgütü olan NATO'ya girmelerine biz evet demeyiz.
Erdoğan'ı Romelik İstanbul'a da stilops from pakto privat Türk'ün revanşistuli, redentistuli da imperialistuli politik isniye de gize ağa sakutari populistuli imici dam amkri muhtiyo sakutari şidam ama mkharda çaris mobilize ba sapsabit savara uduğu or baktiyorat gamu ikeneb dam olan ayrı sakiz şesazve boba sava çorot da ikeneb skide vats Terörizmi de psikolojisi rahatsız yapıyor. Şimdi bu aşı brought sababı ya da spasak etkiler, skokat noktalar var tabii. Şimdi bu film psikolojisi rahatsız da situasyon bakalım da tutun da çıkıyor. Piro bir tane dokun. Sakatlık da Ukrayna'da da aşı bir tane bu film. O sak bir kat rahatsız da boyu gönlüm de kat şeyin de bu darum. Rai mesajis dividend de bir miyim ama sakit bir sakatlık. Şey sababı ise şöyle cidden pilleti şey bu aşı. Piro teröriste bir konuda bu sababı ya real olarak yerine kadar ertesi kursuz. Sakutar Abub Channels açıyordu Türkiye'de Mart'ta seçim düşünüyorum var diye sokuluyor satış logora da sabah Erdoğan istopadan da sarı muhaçet da seçim etsili yerine kavlayan yer diye de o şirin logora da yüze propaganda da sarı muhaçet bas da apşem bu kolaşı situasyon rogor biz tasas turist bir uke dava da Erdoğan istopadan rogor siliyeri lideris imiç biz Abub Channels'i kola var ya çi kadar prinsip sarı gadaçı Abub Channels'i kategoriya rogor sesi uçhor medyas da opozisyon medyas aret soba da şeyler bakıp rogor sarı da daptavun desi spola peris tuyat sisek daptavun desi rogor Deli Bransoni şefti kola gazan doğruya test tuhamet zel sa dili albatomit Erdoğan istopadan Abub Channels'i satis kargahat uçtobi darçeba და შეხება ეგრეთლებულ ტერორისტებს დავიწყოთ იქიდან რომ შვედეთში კარგახანი არის თავშესაფარი როგორც ქურთი ისე არაქურთი დისიდენტებისათვის და პოლიტიკური მოღვაწეებისათვის და ამხრივ ძალიან უკმაყოფილებას იწვევდა არა მხოლოდ ერდოღანის ხელისუფლებაში არამედ მის წინამორბედ ფაქტობრივად შეიარაღებული ძალების მიერ მხარდაჭერილ რეჟიმებშიც და შეიძლება ითქვას რომ ისინიც გავსე აზრის იყვნენ შვედეთსა და ფინეთზე მაგრამ რადგან 90-იანი წლების თურქეთის სამხედრო სისტემის შემდეგ ნატოსადმი დამოკიდებულება უფრო განსხვავებული იყო მიუხედავად თავიანთი უკმაყოფილებისა პრაგმატული მოსაზრებებიდან გამომდინარე ნატოს ძალიან გაღიზიანებას ერიდებოდა ასე რომ უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტორიც რომ თურქეთში ზოგადად მიუხედავად ელიტის პოსტდასავლურობის ცივილების პერიოდში ეს პოსტდასავლურობა პირველ რიგში კომუნიზმის და რუსული საფრთხეში იყო განპირობებული და მას რაიმე სახის იდეოლოგიურ სენტიმენტალური დატვირთვა არ გააჩნდა ანუ ევროპული ღირებულებებისა და ერთგულებადაც კავსი და ამავე დროს მოსახლეობის დიდი ნაწილი მკვეთრად ანტიდასავლურად იყო განწყობილი და უარყოფით დამოკიდებულება ჰქონდა ნატოს მიმართაც და ერდოღანმა ეს კარგად იცი შესაბამისად და ნებისმიერ სიტუაციაში ნატოზე შეტევის მიტანა მას პოლიტიკურად დაბრუნდ არაზარალებს რადგან ოპოზიციაშიც კი საკმაოდ ბევრი მისამშეხედულებს მიზიარებს თავდაპირველად მართლაც ჩანდა რომ თურქეთი შეიძლება დომოდა იგივე მაგალითად დასავლეთ ევროპის პირას ტერორისტული ორგანიზაცია და აღიარებული ქურთის წესმუშეთა პარტიის მხარდაჭერებისა თურქეთს იგივე გულენისტების დაბრუნება მაგრამ მას შემდეგ რაც გაირკვა რომ იგივე მაგალითად ერთ-ერთი პირველი ისი ექსტრადიციას თურქებმა მოითხოვეს იყო მაგრამ გამოქცებული რაგიბ საროქოლუ რომელიც უფრო იმით ცნობილი იყო სომხების გენოციდის შესახებ პირველი წიგნი გამოცა თურქეთში ჯერ კიდევ 70-იან წლებში ან წლების წინ გარდაცვლილი ქურთი მწერალის სირაჯ ბილგინი მერე უკვე ათელი გახდა რომ ეს ყველაფერი მთლიანად უფრო სხვა რამეზე იყო ორიენტირებული და კლასიკურ დიპლომატიურ ხერხთან ჰქონდა საქმე როდესაც აგზავნი მოთხოვნების უზარმაზარსიას რომ იქიდან მხოლოდ ერთი ან ორი დააკეთებინა ყოფილი ანუ მოითხოვე მაქსიმალური რომ მიიღო მინიმუმი დიდი ალბათობით იმით თუ გავითვალისწინებთ იმას რომ შვედეთმა უკვე მოხსნა თურქეთსა და იარაღის გაყიდვასთან დაკავშირებული ემბარგო საბოლოო ჯამში ეს საკითხი დიდი ალბათობით სწორედ იარაღის ემბარგოს მოხსნით და სავარაუდოდ ეკონომიკური კრიზისით გატანჯული თურქეთისათვის რამდენიმე შეღავათიანი სესკის მიცემით მოგვარდება. ანუ აქ არ უნდა ველოდოთ რომ რამე ისეთი მოხდება. თუმცა ერდოღანი შეეცდება რომ გარკვეულწილად გააჯანჯლოს ეს ყველაფერი, გაწელოს ეს ყველაფერი და საკუთარ ამ მრჩევლს შეუკვდა შთაბეჭდება რომ თურქეთი მართლაც ხმალამოღებული ებრძვის ტერორიზმს მსოფლიოს გარშემო.